ჟურნალისტები ქუჩაში დგანან იმიტომ რომ აი ჩემს გვერდით ეხლა გურამ რო გავარო დგას მას კლავდნენ ცოტა ხნის წინ და დასჯილი არავინ არ არის მაკა ჩიხლაძეს და გიორგის შეწიროს კლავდნენ პირდაპირ ეთერში დასჯილი არავინ არ არის დასჯილი კი არა აქეთ უწყობენ ჩვენს კოლეგებს და ჩვენ ყველას რეპრესიებს რა უნდოდა თუ აქო რა უნდოდა და თავისუფლებისთვის იბრძვიან იმისთვის რომ მათ ქვეყანაში არავინ არ ასისხლიანოს და წიხლებით არ შედგეს მუშაობის პროცესში ჟურნალის არ შეიძლება შენ არ გამოხვიდე და არ გააპროტესტო როცა იმის ნაცვლად რომ შენი პროფესიული მოვალეობის შესრულებაში ხელი მაინც არ შეგიშალონ თუ ვერ გიტანენ ამის საპასუხოდ გეძახონა აგენტი, ჯაშუში, უსამშობლო ის დაკავებული ჟურნალისტების გამოკეტილი დათხოვებული ჟურნალისტები ვახოსანაია, ქეთაციცკიშვილი, ზიაჟვანი, ცირაჟვანია და თავარი არ დამავიწყდეს კაცო მზია ამაღლობელი მაგიტომ აპროტესტებდნენ, რასაც აპროტესტებდნენ და ჩვენც იმას ვაპროტესტებთ, რასაც ვახო აპროტესტებდა, რასაც ქეთა აპროტესტებდა. მართლა დიქტატურა ფორმდება, აი ამ რეპრესიული კანონებით, მერე ამ უსამართლო კანონების აღსრულებით, სხვათა შორის აღარ მახსოვს უკვე იმდენმა ადამიანმა თქვა, ეხლა ვის სიტყვებს ვიმეორებ, მაგრამ ხო, ნაცისტებიც თავის დროზე მერე მაგითი ამართლებდნენ მიღებულ გადაწყვეტილებებს, მოსამართლეები, რომ კანონებს ვასრულებდითო და გააჩნია როგორი კანონი მიღებული რა, სრული მონური მორჩილებით მიღებული რეპრესიული კანონები უნდა გავაპროტესტოთ, აბა რა უნდა ვთქვათ, რა უნდა ხალხო ვახოსანაიას ეხლა ციხის საკანში, იმის ნაცვლად რომ პირდაპირ ეთერში იყოს და გადაცემა მიიღავდეს და ქვეყანაა ესეთი რა, საკუთარ მინისტრებზე გვეუბნებიან ყოფილ პრემიერ-მინისტრზე, ფული მოიპარესო, ხალხის ფულიო და დასჯის გარეშე უშვებენ სახში კადრებიც ვნახეთ, ხო და ამ დროს ქეთაციცკიშვილი ციხეში გამოკეტეს. აი ეგ ქვეყანა გვაქვს და ამიტომ ვდგევართ რომ არ ვიცი, რავი, თუ მოვახერხებ და მინდა მჯეროდეს რომ მოვახერხებ, რამენაირად ხელი უნდა შეუშალო დიქტატურის ოფიციალურად და გაფორმებას, თორე დიქტატურა უკვე არის ამ ქვეყანაში.